მეხა წაგიკითხავთ ამონ არის ცივდო საერთაშორისო ფედერაციის საიტზე გამოქვეყნებული სტატიიდან. 2012 წელს ეროვნული გმირი გახდა, 2013 წელს რამდენიმე 1000 ცივდოის შეუერთდა. ხოლო 2021 წელს მან შეძლო განხდარიყო ქვეყნის სახე და ისტორიის ნაწილი. ბუნებრივია საუბარი ეხება ლაშა შავდათუაშვილს, ქართულ ძიუდოის, რომელმაც სულ რამდენიმე დღის წინ მოახერხა და მოიგო მსოფლიოს ჩემპიონატი. 2012 წელს, რაც სტატიაშია გამოყენებული ეს თარიღი, ბუნებრივია უკავშირდება ოლიმპიურ თამაშებს და მის პირველ დიდ წარმატებას და ტრიუმფს. 2013 წელს მან მოახერხა ასევე ევროპის ჩემპიონატის მოგება. შესაბამისად, ლაშა შავდათუაშვილი სამივე დიდი ტურნირის მთავარი ჯილდოს მფლობელია და აი ამ მაჩვენებლით ის არის პირველი ქართველი ძიუდოისტი. ამასთანავე ის სულ რაღაც 29 წლის არის, წინ ოლიმპიური თამაშები აქვს და ძალიან ბევრი ტურნირი. ასე რომ ძალიან საინტერესო ადამიანზე არის საუბარი და ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდეს და რაც გვაინტერესებს, ბუნებრივია მას ვკითხოთ. ლაშა, დილამშვიდობის, მოგესალმებით. დილამშვიდობის, გილოცავთ. დილამშვიდობის, გილოცავთ. ლაშა, გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მოკლედ, პირველ რიგში, უკვე რამდენიმე დღე გავიდა მსოფლიოს ჩემპიონატის დასრულების შემდეგ, გაანალიზე თუ არა, რომ აი ამ შენი მაჩვენებლები ხარ პირველი ძიუდოისტი საქართველოში და ქვეყანაში, სადაც ძიუდოს წარმატება ნამდვილად არავის უკვირს. ბედნიერი ვარ, რომ მოვიგე მსოფლიოს ჩემპიონატი. 2012 წლიდან ვცდილობ, რომ მსოფლიოს ჩემპიონატი მომეგო, მაგრამ რატომღაც გართულდა ჩემთვის. მას შემდეგ მივიღე რამდენიმე მსოფლიოს ჩემპიონატზე მონაწილეობა, სადაც მედალიც ვერ მოვიპოვე, მაგრამ ვაგრძელებდი შრომას და ყოველთვის ჩემი მოტივაცია იყო, რომ დაფასდებოდა აუცილებლად ის ნაშრომი, რაც კონდა ამ ხნის განმავლობაში. თვითონ მსოფლიოს ჩემპიონატს რაც შეეხება, არ არის მარტივი. ყველა სპორტსმენი მომზადებულია და ყველა ცდილობს თავისი მაქსიმუმ შედეგი აჩვენოს, ყველა ბრძოლისთვის არის და რთულია. ლაშა, მინდა კითხოთ, აი ერთხელ ვერ გაიმარჯვეთ, ორჯერ ვერ გაიმარჯვეთ და ამბობთ, რომ გაგირთულდათ, ეს გზა არ იყო მარტივი. აი როგორ ლახავდით ხოლმე აი ამ იმედგაცრუებებს, როდესაც მოდიოდით მედლის გარეშე, აი როგორ არწმუნებდით საკუთარ თავს, რომ არა, მე ისევ უნდა გავაგრძელო ბრძოლა? სპორტია, სპორტში დამარცხებებიც არის, როდესაც შენ დაცხარ სპორტსმენი დამარცხებისთვის, ანუ უფრო მეტად მობილიზებული და უფრო მეტად შემართებული ხარ გამარჯვებისთვის, უფრო მეტად მოტივირებული შენი მიზნისთვის. მთავარია შენ რაც გაგაჩნია პიროვნებას მიზანი, მისთვის ყველაფერი გააკეთო. მე ვფიქრობდი, რომ ყველაფერს ვაკეთებდი მისთვის და აუცილებლად დადგებოდა ის მომენტი, როდესაც მე ავიდოდი ყვარცხლების უმაღლეს საფეხურზე. კი ბატონო, ესე იგი ევროპა, მსოფლიო და ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი. შემდეგი მიზანი რა გაქვთ, რო გითხრათ, აი ახლა რას უმიზნებთ? უახლოეს მომავალში გამართება ოლიმპიური თამაშები. ეს კიდევ ერთ-ერთი ჩემი შანსია, რომელიც გამოყენებასაც ვეცდები. ვეცდები, რომ ვიბრძოლო მედლისთვის, მაქსიმალურად დავიხარჯები. ნახოთ კონკრეტულ დღეს თუ რა შედეგი დასრულდა. ლაშა, როდესაც დასრულდა მსოფლიოს ჩემპიონატი, პირველ ინტერვიუში თქვი, რომ უბრალოდ გიყვარს კვარცხლბეკზე დგომა. ეხაც ჩვენ საუბარში ძალიან მარტივად მოგვიხევი ეს პროცესი, რომ თავი არის ვარჯიში და ყველაფერი გადადო უკანა პლანზე და წინ წამოწიო შრომა და ის სავარჯიშო პროცესი. შენ აი ამ ძალიან მარტივ სიტყვებში, თუნდაც კვარცხლბეკთან მიმართებაშიც დარწმუნებული ვარ, რომ კოლოსალური შრომა დევს. აი თან შენ ძალიან პატარა ასაკში გახდი ოლიმპიური ჩემპიონი. შეგიძლია აი გააზრებული ცხოვრებაში რა გაქვს გვერდზე გადადებული დღეს და რისკენ იბრძვი? კი,
კი, როდესაც მე გავხდი ოლიმპიური ჩემპიონი, ვიყავი 20 წლის. ეს მარტ მაშინ მოსულა მარტივად. ზოგადად სპორტს მე როგორც პიროვნება უყურებ. თავი უნდა მიუძღვნა აუცილებლად, რათა მიიღო შედეგი. ყველაფერი აბსოლუტურად გადადო უკანა პლანზე. უერთგულო შენ საქმეს ერთგული იყვე, არასდროს არ უნდა უღალატო მას. დაუშვებელია უმიზეზო თვალჯიშების გაცდენა წვრთნის პროცესში სხვადასხვა მიზეზების გამო ბოლომდე არ დაიხარჯო. ანუ ფიქრობ ბოლომდე თავი უნდა მიუძღვნა სპორტს, რათა შემდეგ ლაშა იცით რა მაინტერესებს? იგი კვარცხლბეკს. თქვენთვის არ არის უცხო გამარჯობა ნამდვილად და კიდევ ბევრ გამარჯობას გისურვებთ. მე მინდა გაიხსენოთ ის დილა, როდესაც ერთ-ერთი მორიგი გამარჯვების შემდეგ, აი ყველაზე დაუჯერებელი გამარჯობა რომელი იყო თქვენთვის, რომ აი გაიღვიძეთ და ფიქრობდით, რომ ღმერთო ჩემო, ეს ჩემს თავს მოხდა გუშინ. აი რომელი იყო ეს გამარჯობა? აი მედალს რო დახედეთ, რომ ხო ჩემია. ეს გამარჯობა იყო ლონდონში, ისე და ისე, როდესაც გავხდი ოლიმპიური ჩემპიონი. იმდენად რთული იყო შეჯიბრის დაწყებამდე ის თუნდაც, რომ მე წარმოდგენა იმის, რომ მე გავხდებოდი ოლიმპიური ჩემპიონი, ეს თვითონ ბოლომდე გაასწრებული მეც არ მქონდა მაშინ, მაგრამ ბრძოლას და შემართებას ძალიან დიდი შედეგი მოაქვს. მე ვიყავი ბრძოლისთვის, იმისთვის, რომ არავისთვის არაფერი დამეთმო. მე ბრძოლა გამარჯვებისთვის, ფიქრობდი კონკრეტულ შეხვედრებზე, არასდროს არ მიფიქრია იმ დღეს თუ რა მოყვებოდა ჩემპიონობას. როდესაც გავხდი ოლიმპიური ჩემპიონი, იმ ღამის ემოციებისგან იმდენად დაღლილი ვიყავი, რომ სახლში რომ მივედი, გავითიშე სრულიად და დილა რო გათენდა, მახსოვს რომ ეს მედალი ხელს მეკავა და ეგრე ჩამეძინა. ჩახუტებულ ჩამეძინათ მედალთან? კი, ჩახუტებულ ჩამეძინა და გავიღვიძე და მედალი აღარ იყო ჩემ გვერდით და ფიქრობდი სიზმარი ხო არ იყო ეს ყველაფერი და დავიწყე მედლიზებნა და როდესაც ჩამძინებია მეგობარს გვერდით გადაუდია ჯოშე უნახია რომ არ გატყდესო და ამ დიდ წარმატებას ფიქრობდი სიზმარში ხო არ იყო ეს ყველაფერი. ეს საინტერესოა მაგალითად, ხო? ხელოვანებს ალბათ სპორტმენებსაც აქვთ რაღაცა გარკვეული აკრძალვები, მაგალითად ნობერის მოგვარეთვის არ შეიძლება გაზიანის ასმელის დალევა სიტყვაზე, ამიტომ ერთ-ერთი ისეც გარკვეულ წერად კუნთების მობილიზებას მოითხოვს. აი თქვენ სფეროში თუ არის აი ისეთი რამ, რაც გეკრძალებათ, მაგალითად დალევა, მოწევა, არ ვიცი. სურამართალი ხარ. მოგეხსენება სპორტმენს არ მოუხდება არც ალკოჰოლის ასმელი, არც მოწევა. დანარჩენი რაც საკვებია, კონკრეტული აკრძალვები არ მოქვს. ზურ, აი გული რაზე ხდება? დიდათ არა. ლაშა, ლაშა უკაცრავ ზურას ვიცი რაზე ხდება გული. ლაშა, შენ დაიქვათ არის თუ არა, ვქვათ რაღაცა, რაზეც გული ხდება, ერის გამოც ვქვათ სავარჯიშო პროცესის გამო ვქვათ ვერ ახერხებ რამის გაკეთებას და რითი ახდენ ამ ყველაფრის კომპენსირებას, თუ არის ვქვათ რაღაც პროცესი, რასაც ვქვათ დიდი სიამოვნები შეუერთდებოდი, რომ არა კონკრეტული მზადების პერიოდი? გულსაც იმდენად დიდია სიხარული, გულის წყვეტა იმდენად დიდი არ არის, მაგრამ ჩემთვის გულსაც წყვეტია ის მომენტი, როდესაც ხშირად მიყოფების ბორებზე და არ ვარ სახლში, არ ვარ ოჯახთან, რთულია ესე თვეობით ასვლა და მაგალითად ჩემი შვილების ინტერნეტიდან ყალის დერნა და ასე შემდეგ. იცი ან ბავშვებმა, რომ мама ყავთ სოფლიოს, ევროპის და ოლიმპიური ჩემპიონი პირველი საქართველოს ისტორიაში? ამ თემაზე გისაუბრიათ? ჩე ძალიან პატარები არიან და ფიქრობ ჯერ იმდენად ვერ აღიქვა. ძალიან კაი, ლაშა, წარმატებებს გისურვებთ. მართლაც ამაგალითო ძიუდოისტი ხარ, სხვათა შორის ძალიან ბევრი სკეპტიკური პროგნოზი ისმოდა შენს მისამართით, როდესაც შენ ოლიმპიური თამაშები მოიგე ძალიან პატარა ასაკში, შემდეგ უკვე წონა შეიცვალე, იყო უდიდესი სირთულეები შენს ცხოვრებაში, მაგრამ მე ძალიან ბედნიერი და ამაყი ვარ, როდესაც შენთან მაქვს საშუალება საუბრის, მართლაც ყველაზე ტიტულოვანი ქართველი ძიუდოისტი უერთდებოდა პირდაპირ ეთერში და პირობა მოგვეცი, შენი პირობა
ოლიმპიურ თამაშებთან დაკავშირებით, რა იქნება შენთვის მისაღები? რას გეგმავ? მოდი პირდაპირ თქვათ ეს. პირველ რიგში ბრძოლას. ბრძოლას გამარჯვებისთვის ყველაფერს გავაკეთებ. რომ დავიხარჯო ბოლომდე, არ დავსაკო საკუთარი თავი. დანარჩენი კიდევ გამოჩდება თუ როგორ და რანაირად დასრულდება ოლიმპიური თამაში. ანუ შენ რთულია კონკრეტულად მედლებზე ფიქრი, იმიტომ რომ ეს არის ოლიმპიური თამაშები, ყველა სპორტსმენი არის უმაღლესად მომზადებული. ანუ შენ აღგლაშა რომ იღბალსაც აქვს დიდი მნიშვნელობა სპორტში, ესე გამოდის, ხო? კი, სპორტში ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგრამ უმთავრესია ისევ და ისევ мотиваცია კონკრეტულ დღეს გამარჯვებისთვის. კარგი, ლაშა. კონდეს мотиваცია ბრძოლის შემართების იმისთვის, რომ კვარცხლბეკის უმაღლეს საფეხურზე ახვით. შენ რამე გაქვს რიტუალი მაგალითად წინა დღეს, როდესაც განწყობა უნდა შეიქმნა უშუალოდ ასპარეზობის წინ? მე ვიცი რომ ჩვენი სპორტსმენები ძალიან მორწმუნეები ხართ, როგორც ჯუდოისტები, ასევე სხვა სპორტის სახეობაში. შეგიძლია თუ არა გაგვიმხილო შენი ეს რიტუალი და უკვე დავასრულოთ? ესე კონკრეტულად რიტუალი არ მაქვს. უბრალოდ თავს ვანწყობ ბრძოლისთვის. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. სამაგალითოა შენი ბრძოლის უნარიანობა და ნამდვილად სამაგალითო ადამიანი ხარ. დიდი მადლობა. ლაშა შავდათვაშვილი იყო პირდაპირ ეთერში მსოფლიოს, ევროპის ოლიმპიური ჩემპიონი. ამის თქმა არ მოგბეზრდება არანაირად. ესეთი ადამიანები ჩვენ გარშემო ცხოვრობენ. კი ბატონო, ბევრი ასეთი ადამიანი ჩვენ თავის თავად. დიდი ბედნიერება ესამებ. კარგი, გადავედეთ.